ბრიტანელები განსაკუთრებით სასტიკები იყვნენ, რადგან მათ ყველაზე უარესი იმპერიული მენტალიტეტი ჰქონდათ მსოფლიოში. თავდაპირველად სწორედ ბრიტანეთმა გაიარა ინდუსტრიალიზაციის პროცესი 1700-იან წლებში. ეს ეკონომიკური ძლევამოსილება კი გეოპოლიტიკურ და იმპერიალისტურ ძალაუფლებაში ითარგმნა. ამის შემდეგ ბრიტანელები ზღვებში გავიდნენ და დანარჩენი მსოფლიოს ქვეყნები დააჩოქეს. მათ მთლიანად მოახერხეს ინდოეთის სუბკონტინენტის კოლონიზაცია. 1839 წელს შეიჭრნენ ჩინეთში, მიისაკუთრეს აფრიკის კონტინენტის უმეტესი ნაწილი. დაიპყრეს ჩრდილოეთ ამერიკაც, ასევე კვიპროსი. იმპერიის პირველი კანონია კოლონიებიდან რაც შეიძლება მეტი რესურსის ამოღება, რათა ადგილობრივები სრულ სიღარიბეში დარჩნენ. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობის განათლების გარეშე დატოვება. ბრიტანეთის იმპერიას არასდროს ჰქონია სურვილი კოლონიებში სკოლები აეშენებინათ, რათა ადგილობრივებს განათლება არ მიიღოთ. აქედან გამომდინარე 1950 წლისთვის წერა-კითხვის მცოდნეთა მაჩვენებელი ყოფილ კოლონიებში 5%-ს აღწევდა. ზოგიერთ ქვეყანაში საშუალო დონის განათლებას 4-5 ადამიანი თუ იღებდა. იმ დროს, როდესაც მოსახლეობა რამდენიმე მილიონი იყო. და რადგანაც განათლება ეკონომიკური განვითარების მთავარი წინაპირობაა, კოლონიებსა და მეტროპოლიებს შორის სხვაობა ეკონომიკური თვალსაზრისით მუდმივად იზრდებოდა. მეტროპოლიაში ტექნოლოგიურმა განვითარებამ შეუქცევადი ხასიათი მიიღო. თუმცა კოლონიებში ხალხი ძირითადად პლანტაციებში, მაღაროებსა და რესურსების ამოტუმბვაში მუშაობდა. სწორედ ამიტომ ისინი ვერ ახერხებდნენ ინდუსტრიული ბაზის შექმნას, რაც თავის მხრივ დაფუძნებული იქნებოდა უნარებსა და განათლებაზე. ასე რომ სხვაობა ქვეყნებს შორის ძალაუფლების თვალსაზრისით 1800 წლიდან 1950 წლამდე ძალიან გაიზარდა. ამ პერიოდს ეკონომიკური დივერგენციის ეპოქას უწოდებენ, როდესაც მსოფლიო განვითარებად და განვითარებულ ქვეყნებად დაიყო. ასე რომ შეიძლება ითქვას, ეს ძალიან სასტიკი ეპოქა იყო, რომელიც მე-20 საუკუნის შუა პერიოდამდე გაგრძელდა. შემდეგ ევროპას ორი სისხლიანი სამოქალაქო ომი გადახდა თავს. პირველი და მეორე მსოფლიო ომები. ორი უაღრესად სისხლიანი ომი, რომელთა შორის თავი დიდმა დეპრესიამაც იჩინა. თუმცა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ის, რაც მანამდე დივერგენციის ეპოქა იყო, ნელ-ნელა კონვერგენციის ეპოქად იქცა. 1945 წლისთვის ევროპა გამოიფიდა. სიკვდილიანობამ და განადგურებულმა ინფრასტრუქტურამ ისეთ დონეს მიაღწია, რომ მთელი ძალისხმევა აღმშენებლობას დაეთმო და კოლონიები უყურადღებოდ დარჩნენ. სწორედ ამიტომ ერთმანეთის მიყოლებით კოლონიებმა ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა გამოაცხადეს. ზოგმა ეს ომით შეძლო, ზოგს კი დამოუკიდებლობა უბრძოლველად მიანიჭეს. 1945-დან 1970 წლამდე ევროპული იმპერიების უდიდესი ნაწილი გაქრა. და ამ დროს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა. დამოუკიდებლობა მოპოვებულმა სახელმწიფოებმა იმთავითვე დაიწყეს საჯარო განათლებისა და წერა-კითხვის მასობრივი გავრცელება. შედეგად მათმა ეკონომიკებმა სწრაფად დაიწყეს განვითარება. მათ შეძლეს ისეთი რამეების კეთება, რასაც მათი იმპერიული ბატონები მთელი ამ ხნის განმავლობაში უკრძალავდნენ. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.